თურქეთში ლირის გაუფასურებას რამდენიმე მიზეზი აქვს. პირველი ეს არის პრეზიდენტ ერდოღანის მიერ დაწყებული ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც საკმაოდ ბევრ კითხვის ნიშანს შეიცავს და ემყარება მთლიანად ერდოღანის ეულ მოსაზრებას, რომ საპროცენტო განაკვეთი და ინფლაცია არის ერთმანეთთან პირდაპირ კავშირში და ინფლაციასთან ბრძოლა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ საპროცენტო განაკვეთის დაწევით. მეორე ფაქტორი ეს არის ის, რომ განსაკუთრებით უცხოელ ინვესტორებში არ არსებობს ნდობა თურქეთის ეკონომიკური სისტემისადმი. მაგალითად, მხოლოდ 2021 წელს 4 ეროვნული ბანკის დირექტორი შეიცვალა. ხოლო 2020 წლის ბოლოს ერდოღანის სიძე და იმ პერიოდში ფინანსთა მინისტრი და ეკონომიკის მინისტრი ბერატ ალბაირაკი ინსტაგრამზე გავრცელებული განცხადებით ყველასაც მოულოდნელად ყოველგვარი ოფიციალური განცხადების გარეშე გადადგა. მესამე პრობლემა ეს არის ის, რომ თურქეთს არ შეუძლია იგივე კომპიუტერების, მობილური ტელეფონების და მსგავსი ნაწარმის ნულიდან წარმოება და როგორც წესი ხდება ამ უკანასკნელთა იმპორტული, ძირითადად კორეული და ჩინური ნედლეულით აწყობა. ხოლო მეოთხე პრობლემა ეს არის ის, რომ თურქული ინდუსტრია ძალიან არის დამოკიდებული იმპორტულ ენერგეტიკულ რესურსებზე. ბუნებრივი გაზის და ნავთობის მხრივის კვლავ მეტწილად იმპორტზეა დამოკიდებული, რაც მნიშვნელოვანად ზრდის ადგილობრივი მრეწველობის ხარჯებს და მათ დამოკიდებულებას იმპორტზე. თურქეთის ეკონომიკა ძალიან არის დამოკიდებული ეგრეთ წოდებულ ცხელფულზე, ანუ ტურიზმიდან, პირდაპირ ინვესტიციებიდან და მსგავს წყაროებიდან შემოსულ, ასე ვთქვათ, მოკლევადიან, ასე ვთქვათ, სეზონურად, ასე ვთქვათ, შემოსულ უცხოურ ვალუტაზე. და ქვეყანაში არასტაბილურობის ზრდასთან ერთად და უცხოელების მიერ თურქეთის ხელისუფლებისადმი ნდობის დაკარგვასთან ერთად ასეთი ფულის ოდენობა მცირდება. პანდემიამ ძალიან დაასუსტა თურქეთის ტურისტული სექტორი და ამასთან ერთად რუსეთთან გარკვეული შეუთანხმებლობები, რამაც გამოიწვია ის, რომ რუსეთი სავსებით მოულოდნელ პერიოდებში ზღუდავდა ტურისტების ნაკადს თურქეთისადმი. და ასევე პანდემიამ გამოიწვია ის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში თურქეთი ფაქტობრივად ვერ ახერხებდა მიეღო ის ტურისტები, რომლებიც ყველაზე მეტ თანხას ტოვებდნენ თურქეთში, ანუ ამ შემთხვევაში დასავლეთ ევროპელები. და რაც შეეხება სანქციებს, ეს არის ეგრეთ წოდებული კაცას სანქციები, რომლებიც თურქეთს ამერიკამ დაადო რუსული ანტისავიაციო სისტემის სეოთხასების შესყიდვის შემდეგ. მაგრამ ამ სანქციების როლი ლირის გაუფასურებაში არც ისე დიდია, რადგანაც ეს სამოქალაქო ეკონომიკას არ ეხება და დიდწილად თურქეთის სამხედრო ინდუსტრიისადმი არის მიმართული. ერდოღანი როგორ შეინარჩუნებს ძალაუფლებას ეკონომიკური კრიზისის პირობებში? ძალიან რთული სათქმელია, რადგანაც დღესდღეობით თუკი გავიხსენებთ რესპუბლიკური თურქეთის ისტორიას, არ არსებობს ხელისუფლება, რომელმაც ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად ძალაუფლების შენარჩუნება მოახერხა. უკვე შეინიშნება ნიშნები, რომ ერდოღანის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი მაღალ კლასებთან ერთად, პროლეტარიატი, ანუ დაბალი ფენები, ნელ-ნელა უკვე ერდოღანის წინააღმდეგ წასვლას იწყებს, რადგანაც ისეთ ერდოღანის მხარდამჭერ რაიონებში, როგორიცაა მაგალითად ანკარაში, სინჯანი, ან სტამბოლში მაგალითად უმრანიე, სუბსიდირებული პურისტი ხურებთან, რომლებიც მუნიციპალიტეტების მიერ არის გახსნილი და პური იყიდება საბაზრო ფასზე ბევრად ნაკლებად, უზარმაზარი რიგებიც გამოჩნდა და იქიდან რაც ჩანს და ამას ვადასტურებს ისეთი სოციოლოგიური კვლევები, როგორცა კონდას თუ მეტროპოლის გამოკვლევები, ეს დაბალი ფენები უკვე ნელ-ნელა ერდოღანს შორდებიან. და იმის გათვალისწინებით, რომ ოპოზიციის რეიტინგი საკმაოდ არის გაზრდილი, განსაკუთრებით სტამბოლის და ანკარის ახლადარჩეული 2019 წელს არჩეული ოპოზიციონერი მერების რეიტინგების ხარჯზე, არის შანსი, რომ არჩევნების შემთხვევაში ოპოზიციამ საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატება მოიპოვოს. და რაც შეეხება იმას, თუ როგორ აპირებს ერდოღანის სიტუაციის გადარჩენას, ეს ძალიან ჩახლართული თემაა და ერთი კონსენსუსით თურქულ პოლიტიკურ და ექსპერტულ და მედია წრეებშიც არ არსებობს. ერთი მოსაზრებაა, რომ ერდოღანი შეეცდება, რომ საარჩევნო ეკონომიკა ბოლომდე ამუშაოს და როგორმე შედარებით გამოასწოროს სისტემა და მერე, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აი ბასკნსეჩი, ანუ ოპოზიცია მომზადებელი დაიჭიროს და ისე ჩატაროს ნაადრევი არჩევნები და კიდევ ერთი მანდატი მიიღოს. მაგრამ აქ პრობლემა ის არის, რომ ინფლაცია უკვე იმ ხელა მასშტაბისაა, რომ ერდოღანის მიერ გამოცხადებულ მინიმალური ხელფასის ზრდას და მსგავს ზომებს უკვე აღარ შეუძლია, რომ აი რაიმე ხილვადი გავლენა იქონიოს მსყიდველობით უნარზე. მეორე პრობლემა არის ის, რომ თურქეთი, როგორც ქვეყანა, ეკონომიკურად ძალიან არის დამოკიდებული
დასავლეთის ბლოკზე და ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ეკონომიკური სანქციების რისკი თუ იარსებებს, ან რამე მსგავსი იქ ერდოღანმა გაბედოს და რამე ისეთი გააკეთოს, რაც დასავლეთს მეტის მეტად გააღიზიანებს, ანუ მაგალითად არჩევნების შედეგებს არ ცნობ, ან რამე მსგავსი. და მესამე კიდევ არის ის, რომ თურქეთს არ გააჩნია ისეთი რესურსები, როგორიცაა მაგალითად ნავთობი, ბუნებრივი აირი, ან რამე მსგავსი, რომელიც ერდოღანს საშუალებას მისცემდა სრული ეკონომიკური სანქციების პირობებში, თუნდაც თავისი თავისუფლად ლოიალურად განწყობილი ძალები და შეიარაღებული ძალები და პოლიცია ისე დააფინანსოს, რომ ეს უკანასკნელი ყველაფრის მიუხედავად მისი ერთგულები დარჩნენ. ამჟამინდელი თურქი პოლიციელი, მიუხედავად იმისა, რომ საკადრო პოლიტიკა მკვეთრად პოლიტიზებულია დღევანდელ თურქეთში, მაინც ფინანსოდ იგივეს განცდის, რასაც ჩვეულებრივი მოქალაქე, ანუ ეს არ არის იმუნური იმ ეკონომიკური კრიზისისაგან და დიდი შანსია, რომ ეკონომიკური კრიზისის გაღრმავების შემთხვევაში ძალოვანმა სტრუქტურებმაც გარკვეულ წილად ის არ გააკეთონ, რასაც უბრძანებენ. ამას ემატება ის ფაქტორიც, რომ თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრის სულეიმან სოილუ, მიუხედავად ცდილობებისა, რომ საკუთარი თავი პრეზიდენტ ერდოღანის უსიტყვოდ ერთგულად წარმოაჩინოს, მეტის მეტად ამბიციურ ფიგურად მოიაზრება იმისათვის, რომ საჭიროების შემთხვევაში ცალკეული თამაშის თამაში არ სცადოს. იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთში ამ მომენტში ინფლაციის მთავარი მიზეზი პოლიტიკურია და არა ეკონომიკური, დასავლელი ეკონომისტების, იგივე მაგალითად ჰანკეს ან მეიერსონის მოსაზრებით, რომ არ ყოფილიყო ეს ინსტიტუციების მართლა ნდობის პრობლემა, ლირის კურსი ამ ბუნებრივი ინფლაციის ტემპებით მაქსიმუმ 9-80 იქნებოდა. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუკი არ გამოსწორდა პოლიტიკური სიტუაცია, ლირა კვლავ გააგრძელებს ვარდნას და შესაბამისად ის ემიგრანტები, რომლებიც ანაზღაურებას თურქულ ლირაში იღებენ, ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ამას ემატება ის ფაქტორიც, რომ თურქეთში არის ძალიან დიდი ლეგალური თუ არალეგალური მიგრანტების, იგივე ავღანეთის ტიპის ქვეყნებიდან რაოდენობა და ასევე ძალიან ბევრი სირიელი დევნილი, რომლებიც ემიგრანტების იერარქიაში ყველაზე დაბალ საფეხურზე დგანან და მათიც ფაქტობრივად უპრობლემოდ შეიძლება პოზიციების შევსება, რომლებზეც ქართველი ემიგრანტების საკმაო ნაწილი მუშაობს. და შესაბამისად ამ მხრივ ვფიქრობ, ქართველი ემიგრანტებისათვის ძალიან რთული პერიოდი დგება. მეორე პრობლემა კიდევ ისაა, რომ ვინაიდან ლარიც უკვე ძალიან ღირებული ვალუტა ლირასთან შედარებით, ძალიან ბევრმა ქართველმა მომხმარებელმა შეიძლება გადაწყვიტოს, რომ თურქეთში საყიდლებზე წასვლა, განსაკუთრებით ტრილმანებზე, უფრო მოსახერხებელი და ეკონომიურია და შესაბამისად თურქი არ გატარდა გარკვეული ზომები, შეიძლება ძალიან დააზაროს ქართველი ადგილობრივი მწარმოებლები, რომლებიც ჯერ ისევ ახლად შემოსულები არიან ბაზარზე.